ფოთში სამეგრელოს ქუჩაზე სანიაღვრე არხების მოწესრიგება დაიწყო. Მას სტენდერში გამარჯვებული კომპანია ფინესტაიდი ახორცელებს. Თანხები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტიდან გამოიყო. Სამუშაოები დეკემბრის შუა რიცხვებში დასრულდება. მიმდინარე სამუშაოებს მერის მოადგილე ლაშა კუპრეიშვილი გაეცნო. ქალაქისთვის მართლაც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემოსასვლელი ქუჩა მოეწყო. Ორმაგი საფარი გაკეთდა სავალგზაზე. Აგრეთვე ის წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემა, რაც აწუხებდა მართლა სამეგრელოს ქუჩის მოსახლეობას, ეს არის სანიაღვრე არხების პრობლემა ამ პროექტის ფარგლებში მოგვარდა, ასე ვთქვათ, და იმედია, რომ მომავალში ეს პრობლემა უკვე მოსახლეობას აღარ შეაწუხებს. კომპანია ფინესტეიტმა გაზაფხულზე სამეგრელოს ქუჩაზე ასფალტის საფარი დააგო.